ხის ხანძრებსა და ანომალიურ სიცხეებს ებრძვიან ევროპის ქვეყნებიც. ევროკავშირის კლიმატური ცვლილებების ამსახურის ცნობით ივლისი დედამიწაზე ბოლო 80 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი იყო. ერთ-ერთ მიზეზად გლობალური კლიმატური მოვლენის ელ-ნინიოს ანუ წყნარი ოკეანის ეკვატორული ნაწილის ზედაპირული ფენის ტემპერატურული რყევა სახელდება, რაც კლიმატზე დიდ გავლენას ახდენს. მკვეთრად არის მომატებული გლობალური საშუალო ტემპერატურა. მაღალმა სიცხეებმა სიკვდილიანობის მაჩვენებელი გაზარდა იტალიაში, რამდენიმე ქალაქში განგაში გამოცხადდა. რეკორდულად მაღალი ტემპერატურა ესპანეთში, ჩეხეთში, პორტუგალიასა და საბერძნეთში იმატა სატყეო ხანძრების შემთხვევებმა. დასახლებულ პუნქტებამდე მიღწევის გამო სტიქიის რამდენიმე ზონიდან მოქალაქეთა ევაკუაცია გახდა საჭირო. მეტეოროლოგების პროგნოზით დამაიმედებელი არ არის. 1940 წლის შემდეგ მიმდინარე წლის ივლისი ყველაზე ცხელ თვედ დასახელდა, თუმცა მეტეოროლოგები გვეუბნებიან, რომ ეს ჯერ კიდევ დასაწყისია. ტემპერატურის მატების შედეგებთან ბრძოლა მსოფლიოს გაძლიერებული ძალებით უწევს. გადამწვარი ტყეები, განადგურებული საცხოვრებელი სახლები და ინფრასტრუქტურა. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში სამაშველო ჯგუფებთან ერთად მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობს ოჯახის წევრებისა და სახლების გადარჩენას. ივლისის პირველ კვირას დაფიქსირდა ორი ექსტრემალური ტემპერატურული მოვლენა. კოპერნიკის კლიმატის ცვლილებების სამსახურმა აღნიშნული ყველაზე თბილ ტემპერატურად დაასახელა, რაც ოდესმე დაფიქსირებულა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა მხოლოდ ივლისის პირველ კვირას, არამედ სამივე კვირას რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. ივლისი და ახლა უკვე აგვისტოც ცხელი აღმოჩნდა პორტუგალიისთვისა და იტალიისთვის. სამხრეთ პორტუგალიაში ხანძრებმა, რომელიც გასულ კვირას დაიწყო, ათასობით ჰექტარი მიწა სრულიად გაანადგურა. ევაკუაციის გამო 1400-მდე ადამიანს საკუთარი სახლების დატოვება მოუწია. მეხანძრეები ამ დრომდე ცდილობენ უკვე ერთ-ერთ მთავარ ტურისტულ ზონამდე მისული ხანძრის ლოკალიზება მოახდინონ, თუმცა ცეცხლის ქრობის პროცესს ძლიერი ქარი ართულებს. 120-ზე მეტი მუნიციპალიტეტი ახლა პორტუგალიაში ხანძრის რისკის შემცველ ტერიტორიადაა გამოცხადებული. ხანძარი აქედან 5-6 კილომეტრში გაჩნდა, შემდეგ აქაც გავრცელდა და როგორც ხედავთ, დიდი კვალი დატოვა. საშინელება იყო, დიდი სისწრაფით გავრცელდა, თან ძლიერი ქარიც იყო. საოცრებაა, რომ სახლები გადარჩა. გამიმართლა, რომ მეხანძრეები აქ იყვნენ და გადაარჩინეს სახლები. მხოლოდ სახლები არ დაიწვა. სხვა ვერაფრის გადარჩენა ვერ მოხერხდა. იტალიის კუნძულ სარდინიაზე 600-მდე ადგილობრივისთვისა და ტურისტისთვის დასვენება ტერიტორიიდან ევაკუაციით დასრულდა. ძლიერი ხანძრის გამო ცეცხლის ქრობისთვის ვერტფრენების გამოყენება გახდა საჭირო. იტალიის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებული ცნობით, ცენტრალურ და სამხრეთ რეგიონებში ივლისში რეკორდული სიცხეების ფონზე გაზრდილია სიკვდილიანობის მაჩვენებელი. სამინისტროში განაცხადეს, რომ რეკორდულმა ტემპერატურამ 75 წელზე უფროსი ასაკის მოსახლეობაში გარდაცვალების იმაზე მეტი შემთხვევა გამოიწვია, ვიდრე მოსალოდნელი იყო. სტიქიის მესამე ტალღისთვის ემზადება ესპანეთი. აქ მეტეოროლოგები ვარაუდობენ, რომ ტემპერატურა დაახლოებით 40-45 გრადუსს მიაღწევს, რაც კიდევ უფრო გაზრდის ტყის ხანძრების რისკს. მეცნიერების თქმით, კლიმატის ცვლილებების გამო სითბური ტალღები უფრო ხშირი და ინტენსიური იქნება. ხელისუფლება მოსახლეობას მოსალოდნელი რისკების შესახებ უკვე აფრთხილებს. ეს იქნება ძალიან ინტენსიური სიცხე, ძალიან უჩვეულო ტემპერატურა. ეს არის პერიოდი, რომელიც გავლენას მოახდენს პირინეის ნახევარკუნძულის უმეტეს ნაწილზე და ტემპერატურა იქნება უკიდურესად ცხელი. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ ტყის ხანძრის რისკი. ჩვენ გვექნება ტყის ხანძრის დიდი რისკი პირინეის ნახევარკუნძულზე, როგორც ესპანეთში, ასევე მეზობელ პორტუგალიაში. ჩვენ უნდა მივიღოთ სიფრთხილის ზომები ამ კუთხით, რადგან რისკი არსებობს. მსოფლიო ამჟამად ელ-ნინიოს, ანუ წყნარი ოკეანის დამათბობელი ციკლური ფენომენის მოვლენის ადრეულ სტადიაზეა. როგორც წესი, ელ-ნინიო აწვდის მთელს მსოფლიოს თბილ ტემპერატურას, რაც გაორმაგდა ადამიანების მიერ გამოწვეული კლიმატური ცვლილებების შედეგად. ამან კი მეცნიერთა აზრით ივლისში გამოწვეული სიცხეების რეკორდულ ნიშნულამდე მიღწევაში დიდი როლი ითამაშა. მეტეოროლოგები თვლიან, რომ 2023 და 2024 წელს მსოფლიოში დაფიქსირებული ტემპერატურის მაჩვენებელი ისტორიაში ყველაზე მაღალი იქნება.